სხვაბები კვლავ პირდაპირ ეთერშია. Საქართველოში ძაღლების თავშესაფერი უკვე 6 თვე არსებობს. Თბილისის ქუჩებიდან ოთხფეხა ცხოველები სპეციალურ ბოლიერებში მიყავთ, სპეციალურ გამოკვლევებს უტარებენ და შესაბამის პირობებში აცხოვრებენ. Ძაღლები შემოწმების რამდენიმე ეტაპს გადიან. ვეტერინარები მათ შესაძლო დაავადებებს ამოწმებენ, საკარანტინო ოთახში ათავსებენ და მხოლოდ ამის შემდეგ გადაყავთ ბოლიერებში, საიდანაც მათი წაყვანა ნებისმიერ მსურველს შეუძლია. Ძაღლების ორგანიზაცია საქართველო ჰოლანდიური კომპანია და 3 წლის წინ დაარსდა. Ძაღლების ორგანიზაცია 3 წლის წინ ფორმალურად დაარსდა. 2011 წლის მარტში კი უკვე მუშაობა დაიწყეთ. ავშენეთ სპეციალური ვოლიერები. ჩვენი მიზანია უპატრონო ძაღლები თბილისის ქუჩებიდან ამ ვოლიერებში მოვიყვანოთ. ჩვენ მათ ყველანაირად ვეხმარებით. ძალიან კარგი იქნება თუ შემდეგში პატრონი გამოუჩნდება. აქ ახლა 25 ძაღლი ცხოვრობს. Ძირითადად ძაღლები აკვავს ქუჩაში, ქუჩიდან, მაგრამ პირდაპირ ძაღლები აქ არ ხვდებიან. Ადგილობრივი ვეტერინარები გვეხმარებიან, ერთ-ერთია ნათია ბერიძე, მიყვავს ნათიასთან, ნათია უკეთებს ყველა პროცედურას, რაც საჭიროა. Მერე მოყავს აქ, უკან გვაქვს 4 საკარანტინო ოთახი, თავსდებიან საკარანტინო ოთახში და მერე როცა დაურწმუნდებით, რომ კარგად არიან, უკვე ვათავსებთ ბოლიერებში. Ეს ხოლმე დაცვის საერთაშორისო დღეა უპატრონო ძაღლების ეს თავშესაფარი და სასტუმრო რედისონი სოფლიოს კეთილშობილური მოწოდებით და ერთობლივი აქციით უერთდება. რედისონიდან ჩვენი კორესპონდენტი ქეთი რატიანი გვერთობა, რომელიც დღევანდელ დღეს თავარ გმირებს გაგვაცნობს. ქეთი, გამარჯობა. Სასტუმრო რედისონში უკვე დაიწყო უპატრონო ძაღლების დასახმარებელი აქცია, მაშინ მონაწილეობის მიღება ნებისმიერ მსურველს შეუძლია. Ჩვენ გავისაუბრებით ხალ ნატალიას, რომელიც ორგანიზატორია ამ აქციის. რო ვიქნათ რა აქცია დეტალურად და რა მიზანი აქვს ამ აქციის ჩატარება? დღეს მთელი დღის განმავლობაში აქციის ფარგლებში სპეციალურად გამოყოფილ კუთხეში 5 პატარა ლეკვი დაიდებს ბინას. ეს არის აქცია ცხოველთა ხარდასაჭერად და აქედან გამომდინარე ეს 5 ლეკვი არის უპატრონო და ისინი ეძებენ ბინას. Ჩვენ მოუწოდებთ, რომ ყველა იმ ადამიანს, ვინც დღეს რადისონში მოხვდებით, სპეციალურად მოვა გასაზრდობად სათამაშოდ, რომ იქნებ სახლში წაიყვანონ ეს ლეკვი, იმიტომ რომ ისინი არიან უპატრონოები, ამ წუთას ცხოვრობენ ძაღლთა თავშესაფარში და ჭირდებათ თბილი გარემო. რატომ გადაწყვიტეთ მიიღოთ ამ აქციაში მონაწილეობა და დახმარებოდით ამ ლეკვებს? Эти там этапы за Тбилиси არის 25000 უპატრონო ძაღლი. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ჩვენი პატარებისთვის, რომ ეს ძაღლები იყვნენ გარემოსთვის უსაფრთხოები. შექმნილი ეს საზოგადოება მხარს უჭერს იმას, რომ ეს ძაღლები იყვნენ ვაქცინაგაკეთებულები, რომ იყვნენ სწორად და აქედან გამომდინარე ჩვენ მხარს უჭერთ ესეთ აქციას და პროექტ ჩვენი კორპორატიული სტანდარტი ითვალისწინებს იმას, რომ გვაქვს ეს ფილოსოფია, პროგრამა, რომელსაც responsible business ქვია და ჩვენ ვახმარებით როგორც ცხოველებს, ასევე ადამიანებს, უპატრონო ხალხს, ცხოველებს და ეს ჩვენი კორპორატიული სტანდარტია, ამიტომ ჩვენ ესეთ აქციაზე უარს ნამდვილად არ ვიტყოდით. Რა პროცედურებია აუცილებელი, რომ გავიაროთ და ავიყვანოთ ეს ძაღლი? მე მაგალითად შემიძლია ეხლა ავდგე და სურვილი გამოვთქვა და პირდაპირ წავიყვანო ლეკვი. რა უნდა გავაკეთო იმისთვის, რომ? ამისათვის არის სპეციალური ბლანკი, ესე გამოიყურება, აქ ივსება ეს ბლანკი თქვენი საკონტაქტო დეტალებით. არის რამოდენიმე კითხვა იმის შესახებ, თუ რა იცით ძაღლებზე, სადაპირებთ აყვანილი ძაღლის წაყვანას, გაქვთ არა შესაძლებლობა იმისი, რომ ეს ძაღლი გამოყვებოთ და პლუს ამას არის პასუხისმგებლობა ესეთი დაკისრებული მომავალ ბელზე, რომ ძაღლს აუღოს პასპორტი და 3 თვის განმავლობაში ყველა საჭირო ვაქცინაცია გაუკეთოს. 3 თვის შემდეგ უკვე თავშესაფრიდან, ძაღლების თავშესაფრიდან შეამოწმებენ ამ პასპორტს, რომ იმსახურებ თუ არა თქვენ ამ ბლებს. თუ არა და უკვე ის დაუბრუნდება ისევ თავშესაფარს. რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, ჩვენ შეგვიძლია თუ არ შეგვიძლია რომ ძაღლი წავიყვანოთ სახლში და ისე მოუაროთ მას, სხვაგვარად დავეხმაროთ და თავშესაფარშივე გაუწიოთ მზრუნველობა. Რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის და რა? ეს დღესაც შეგიძლია, აქ არის გამოყოფილი სპეციალური ყუთი, სადაც შეგიძლია თქვენთვის სასურველი თანხის შემოწირულობა. ასევე არის თავშესაფარში და დღეს სასტუმროში მსგავსი სახის ბლანკი. აქ ივსება ინფორმაცია თქვენ შესახებ, საკონტაქტო დეტალები და ასევე მიუთითებთ იმ თანხას, რაც გინდათ რომ გადაარიცხოთ. ეს შეგიძლიათ გააკეთოთ ერთჯერადად, ყოველთვიურად, ყოველწლიურად. შემდეგ გეკონტაქტებათ წარმომადგენელი თავშესაფრის და ხდება უკვე თანხის გადარიცხვა. Да, ამ თანხით რა თქოს მზრუნველობა გაეწევა? Ის რაც ჭირდება ძაღლს, ანუ ეს არის საკვები, ვაქცინაცია, ის რომ ისინი გაიზარდნენ კარგ პირობებში და ის რომ ადზე იზრუნონ. ლეკვის აყვანის პირველი მსურველი უკვე გამოჩნდა. ჩვენ მას პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. გიორგი, რატომ გადაწყვიტე რომ აგეყვანა ეს ლეკვი და ამ აქციაში მიიღო მონაწილეობა და პირველ რიგში გადაწყვიტე თუ არა უკვე რას დაარქმევ ამ ძაღლს? Ამ აქციის შესახებ გავიგე საერთოდ უპირველეს ყოვლისა სოციალურ ქსელიდან და უბრალოდ გადავწუდე გამის და სულიერ მოსულიყავი, დამეთვალიერებინა, ანუ გამის რა სიტუაცია იყო.
და ნუ რო დავათვალე ეკვები რომ ნახე უკვე ძალიან მომეწონა კერძო და ეს პატარა გადავწუდე დავერქვა ბარსა იმიტომ რომ ძალიან კლუბი ბარსა მომას გულში მოტივარი ფეხბურთში რა თქმა უნდა და დიდი სეზონები წავიყვან სახლში და მოულირა ყავს თუ არა სახლში სხვა ცხოველები თუ ეს პირველი ძაღლია რომელიც გაყავს საბედნიეროდ ძალიან მიყვარ ძაღლები და მყავს უკვე ერთი გერმანული ნაგაზი იმას ქვია სკუპი და რავი ისე მოული ამას როგორც იმას უვლიდი აქ ანუ უკვე გადაწყვეტილი გაქვს რომ ამ ლექს წაიყვან საჩხო გიორგი უკვე გაიარა ყველა პროცედურა და ეს პატარა უკვე მისი გახდება რა წერწერი აქვს აქ მე ვიპოვე სახლი ასე რომ ბარსამ უკვე იპოვა სახლი დღეს მთელი დღის განმავლობაში ნებისმიერ მსურველს ვისაც სურს რომ უბრალოდ ნახოს მოეფეროს ძაღლი ან თუნდაც წაიყვანოს და გაზარდოს შეუძლია დღის ბოლომდე სასტუმრო რადისონ ბლუ ივერიაში მოვიდეს და აქციაში მონაწილეობა მიიღოს დიდი მადლობა ეს ქეთი რატი